ასე გამოიყურება თქვენი დიზელის ძრავიანი ავტომობილის შემშვები სისტემა და შემშვები კოლექტორი, როდესაც მხოლოდ მოკლე მანძილებზე გადაადგილდებით ან ქალაქში ხდება დიზელის ძრავიანი ავტომობილის გამოყენება და ნაკლებად გადაადგილდებით ტრასაზე და შორ მანძილებზე. როგორც ვიდეოზე ნათლად ჩანს, აგერის სისტემა მთლიანად დახურულია თითქმის და აი ეს მთელი ჭუჭყი არის თქვენს შემშვებ სისტემაში. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში ახალი კოლექტორის დაყენება მოხდა, ხოლო ძრავის ზედა ნაწილი გავწმინდე სპეციალური ხელსაწყოთი, რომელიც კაკლის ქერქით მუშაობს, დიახ, არ მოგესმათ, კაკლის ქერქზე არის ეს დანადგარი და მთლიანად ხდება დასუფთავება შემშვები სისტემის, რომ ძრავის შიდა ნაწილი არ დაზიანდეს.